მოგესალმებით, ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი, მე ლანა ჯაფარიძე ვარ. დაღლილობას ექიმთან მისული პაციენტების უმრავლესობა უჩივის. ამ მდგომარეობის მასობრივად გავრცელება მეტწილად დიდ ქალაქებში არსებული ქაოსით, ცხოვრების დაძაბული რიტმით, არაჯანსაღი საკვებით, ეკოლოგიური პრობლემებით და ემოციურ-ფსიქოლოგიური დატვირთვით არის გამოწვეული. დღეს სწორედ დაღლილობაზე და სწორი დასვენების პრინციპზე ვისაუბრებთ. ახლა შეგვიძლია ამ თემაზე მომზადებული ვიდეო რგოლი ვიხილოთ. წლის განმავლობაში ადამიანი სწავლობს, მუშაობს, ფიზიკურად ან გონებრივად შრომობს, შესაბამისად იღლება კიდეც. ამიტომ ფსიქოლოგიური განტვირთვა და ძალღონის აღდგენა სასიცოცხლო აუცილებლობაა. გადატვირთვა და გადაღლა ნერვულ სისტემას და ფსიქიკას საფრთხეს უქმნის. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მოზღვავებული ენერგიის შეგრძნებით გავიღვიძოთ, დღის განმავლობაში დაღლილობა მაინც გვაწუხებს. კვლევების თანახმად ტიპიურ ადამიანს წინა საუკუნეებთან შედარებით 20%-ით ნაკლები წინავს. ადამიანები უფრო მეც მუშაობენ, რაც სტრესს იწვევს, ოჯახთან გატარებულ დროს ამცირებს და შვებულებას მეხსიერების მიღმა ტოვებს. მაგრამ თუ კი თქვენ დღის განმავლობაში 7-9 საათი გძინავთ და დაღლილობას მაინც გრძნობთ, ამ შემთხვევაში სხვა ფაქტორებთან გვაქვს საქმე. დაღლილობის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი შესაძლოა უმოქმედობაც იყოს. ამის გამოსწორება ვარჯიშით შეიძლება. დაბალი ინტენსივობის ვარჯიშები ხასიათის გაუმჯობესებაში დაგეხმარებათ. კვლევებით დადასტურდა, რომ რეგულარული ვარჯიში ენერგიულობის შეგრძნებას სრდის. თუმცა აქაც ოქროს შუალედის შენარჩუნებაა საჭირო. ვარჯიშის გარკვეული ტიპები ორგანიზმს ფიდავს, რომელიც სასარგებლოზე მეტად უფრო საზიანოა, ამიტომ მძიმე დატვირთვასა და გადაჭარბებულ ვარჯიშს მოერიდეთ. ის სხეულს სტრესისკენ უბიძგებს. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მრავალი კვლევა მიეძღვნა თემას, რომ კუჭნაწლავის სისტემა ემოციების მართვასთან, ენერგიასთან, იმუნიტეტთან, კანისა და ქრონიკულ დაავადებებთან კავშირშია. კვებას დიდი მნიშვნელობა აქვს. იკვებეთ ბოსტნეულითა და ფერმენტირებული საკვებით, გადამუშავებული საკვების შეზღუდეთ, განსაკუთრებით შაქრიანი და რაფინირებული ნახშირწყლები. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია დასვენებულმა გაიღვიძოთ, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ საკმარისი გეძინათ. თუ არასაკმარისად გძინავთ, მთელი დღის მანძილზე გამოძინების სურვილსა და ენერგიის ნაკლებობას მიიღებთ. დაღლილობის შეგრძნება არ არის დაბერების ნორმალური ნაწილი. ივარჯიშეთ საჭირო რაოდენობით, გააუმჯობესეთ კვების რაციონი და კარგი ძილის ჩვევები გამოიმუშავეთ. დაღლილობა და სწორი დასვენების პრინციპი, ამ თემაზე სასაუბროთ სტუდიაში დღეს ფსიქოლოგი ირმა ფეიქრიშვილი მოვიწვიეთ. მოგესალმებით ქალბატონო ირმა, მადლობა რომ ჩვენთან ხართ და არ ხართ. მადლობა მოწვევისთვის. ვაგრძელებთ საუბარს და აუხსნათ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ. როგორია დაღლილი და ასევე ქრონიკულად დაღლილი ადამიანი და კლინიკური სურათი რო გითხრათ? აგვიღწეროთ. რა თქმა უნდა, მე უფრო ფსიქოლოგიურ ფაქტორებს შევეხები. დავიწყები იმითი, რომ თავად დაღლილობა ეს ძალიან კარგი რამ არის ჩვენთვის, სულაც არ არის მავნე. პირიქით ეს არის სიგნალი იმისათვის, რომ ჩვენი რესურსი ამოწევამდეა მისული და საჭიროა დავისვენოთ. რომ არა ეს სიგნალი ნამდვილად გაგვიჭირდებოდა კონტროლი ყველაფრის და შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე მივსულიყავით. მაგრამ აი როდესაც ადამიანს მუდმივად აქვს აი ეს გადატვირთული ცხოვრებისეული რიტმი, როდესაც ადამიანი ვერ ახერხებს ხარისხიან დასვენებას, აქ არ არის ლაპარაკი ხანგრძლივ დასვენებაზე, თუნდაც ის 5-6 საათი რომ გვძინავს, როგორია ჩვენი ძილი, ეს არის მნიშვნელოვანი. თუნდაც 2-3 საათი რომ ვისვენებთ, როგორ ვისვენებთ, რამდენად ვახერხებთ რელაქსაციას და რამდენად შეგვიძლია რომ განვიტვირთოთ ჩვენი ყოველდღიურობიდან. აი ეს არის მნიშვნელოვანი. თუ კი ეს დაღლილობა გრძელდება 1-2 თვის განმავლობაში მუდმივად გვაქვს მოთენთილობა, გაღიზიანებადობა, აი ეს უკვე მიგვანიშნებს იმაზე, რომ ადამიანს ქრონიკული დაღლილობის სინდრომი აქვს. და ეს უკვე მე-20 საუკუნის 50-იანი წლებიდან დაიწყო უკვე ამის დიაგნოსტიკა და უკვე 21 საუკუნეში ძალიან აქტუალური გახდა. ხშირად გგონია, რომ რაღაცა ფიზიოლოგიური პრობლემები გვაქვს, მივდივართ ექიმთან და ყველაფერი კარგად არის. და აღმოჩნდება, რომ ჩვენი ცხოვრების ტემპი და რიტმი მით უფრო თავსი ჩანს ეს პრობლემა. ასაკზე მინდა კითხოთ, რა ასაკში, დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ასაკი გვემატება და ისეთი ენერგიაც აღარ გვაქვს. მაგრამ რა ასაკში არის მოსალოდნელი, ესე რომ ვთქვათ, დაღლილობა და
აქვს თუ არა, აი ესეთი კითხვაა კიდევ. ადამიანების კატეგორია, რომლებსაც მოზღვეული ენერგია აქვთ. არიან ესეთი ადამიანები ჩვენს ირგვლივაც, რომელთაც ულევი, უშრეტი მოზღვებული ენერგია აქვთ. ამ მდგომარეობაზე რას გვეტყვით, რომლებიც არასოდეს არ იღლებიან? იცით რა არის ძალიან ძნელია კონკრეტულად განსაზღვრო ასაკი, როდის იღლება ადამიანი. ეს ადამიანის ფსიქოტიპზეა დამოკიდებული, ეს ადამიანის ცხოვრების სტილზეა დამოკიდებული, ეს არის დამოკიდებული თვითონ ადამიანის განწყობაზე, იმიტომ რომ ჩვენი განწყობა ძალიან ხშირად ძალიან დიდი ენერგიის მოზღვავების წყარო ხდება ხოლმე. თუ კი ადამიანს უყვარს თავისი საქმე, ის ამას ყველაფერს ძალიან დიდი სიამოვნებით აკეთებს და ნაკლებადაც იღლება, მაგრამ თუ კი ჩვენიც შრომა არის რუტინული და იძულებითი, რომელიც უბრალოდ ჩვენი შემოსავლის წყაროა და დიდად არ მოგწონს, შეიძლება ძალიან ადვილად ვიღლებოდეთ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ახლა როდესაც ახალგაზრდა ადამიანი მეტი ენერგია აქვს, თუმცა ვერ ვიტყვი ამას და ვერ დავიჟინებ, რომ ბევრი ხანში შესული შეიძლება ნაკლებად ენერგიული იყოს. უბრალოდ რაშია იცით საქმე? ქრონიკული დაღლილობის სინდრომი ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ამის რისკ ჯგუფი უფრო ახალგაზრდები არიან და უფრო ხშირად ახალგაზრდებს ემართებათ, იმიტომ რომ ისინი საკუთარ თავზე იღებენ იმას, რაც უკვე ადამიანის რესურსს აღარ დაძლევს. ჩვენ ვისაუბრეთ ქაოსზე, ბევრშრომაზე, გადატვირთვაზე. ამ შემთხვევაში უმოქმედობამ თუ შეიძლება გამოიწვიოს, შეიძლება ადამიანი იყოს უბრალოდ უმოქმედოდ სახლში და მაინც თავს გრძნობდეს დაღლილად. ამ შემთხვევაში რა ხდება? კი, დაგეთანხმებით ამაში ნამდვილად, იმიტომ რომ თუ კი ადამიანი არ არის რეალიზებული, იქ ძალიან მძიმე ფსიქოლოგიური ფონი გვაქვს, ანუ მუდმივად არის გაღეზიანებული იმის გამო, რომ ვერ პოულობს თავის ადგილს ცხოვრებაში და ამან შეიძლება გამოიწვიოს, რა თქმა უნდა, დაღლილობა. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ უნდა იყოს გაწერილი დღის რეჟიმი. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ სახლში ვართ უმოქმედოდ თუ ჩართული ვართ აქტიურ ყოველდღიურ ცხოვრებაში, დღის რეჟიმის სწორად გაწერა და გადაანგარიშება დროის გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საკუთარ ორგანიზმზე, საკუთარ ფსიქიკაზე კარგად ვიზრუნოთ. რაღაც საქმე მაინც უნდა გავაკეთოთ დღის განმავლობაში, რაღაც სასიამოვნო უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა. და მე მთავარი ფიზიკური აქტიურობა, ეს არის მნიშვნელოვანი. ადამიანის სხეულს აუცილებლად სჭირდება მოძრაობა. იმისათვის, რომ შემდგომში ფსიქიკაში ყველაფერი ნორმალურად ხონდა. ჩვენ ხო ერთიანი ვართ, არა? ფსიქიკა და ფიზიოლოგია ერთმანეთთან დაკავშირებული ცალკე ვერ იქნება. ეხლა მაინტერესებს რა შემთხვევაში ხდება წინაპირობა დეპრესიის. აი, რა ფაზამდე უნდა მივიდეს ქრონიკული დაღლილობა, რომ დეპრესიაში გადაიზარდოს და შესაძლებელია ზოგადად თუ არა იქნება, არ არის საერთოდ შესაძლებელი დეპრესიაში რომ გადაიზარდოს ეს დაღლილობა. დეპრესია ზოგადად ადამიანს დეპრესიის დიაგნოზი რომ დაუსვათ, ძალიან ბევრი ფაქტორი უნდა იყოს იქ გამოკვეთილი და ძალიან ბევრი მახასიათებელი ახლა ვერ დავიწყებთ ამის ცალკე განხილვას, იმიტომ რომ ძალიან დიდ დროს წაიღებს, მაგრამ თუ კი ადამიანს მუდმივად აქვს ქრონიკული დაღლილობის სინდრომი და ის ამასთან ბრძოლას ვერ ახერხებს და არ ხდება ჩარევა, მისი დაძლევა, მასთან ბრძოლა, უფრო მისი კორექცია ასე უფრო უკეთესი იქნება, ვთქვათ, მაშინ რა თქმა უნდა შეიძლება ეს იყოს წინაპირობა იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს დეპრესია და ადამიანს დეპრესიული ფონი განუვითარდეს. რა პრობლემებს უქმნის ადამიანს დროთა განმავლობაში? როგორ მოქმედებს ადამიანზე? რამდენად შრომის უნარია ეს ადამიანი? ვინც არის ვენებს ზოგადად და მუდმივ შრომაშია ესე რომ ვთქვათ, ან დაღლილია უბრალოდ. კარგით. თუ კი ადამიანი სისტემატურად დაღლილობას გრძნობს, თუ კი მას ქრონიკული დაღლილობის სინდრომი ხანგრძლივად უგრძელდება და უშუალოდ 1 წელი, 2 წელი შეიძლება ცხოვრების მანძილზე გავყვეს შემდგომში. საწყისია ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ავიცილოთ თავიდან, თორე მერე თუ კი მასზე რეაგირება არ იქნება, ადამიანი მუდმივად ამ რეჟიმში ცხოვრობს და არის ამ სინდრომის მატარებელი. მაშინ მისი შრომის სურაალიანობა აუცილებლად ქვეითდება. ადამიანი მუდმივად გაღიზიანებულია. მის წინაშე ყველა დამნაშავეა. რა თქმა უნდა, ხასიათი იცვლება, კონფლიქტური ხდება სამსახურში, ოჯახში კონფლიქტები და ეს ყველაფერი არის იმის სიგნალი, რომ მას აუცილებლად ხარისხიანი დასვენება ჭირდება და არა მარტო დასვენება. აი, როდესაც უკვე გვაქვს სინდრომთან საქმე, მხოლოდ დასვენება საკმარისი არ არის. აქ აუცილებლად ალბათ სპეციალისტების ჩარევა იქნება საჭირო. დაღლილობის დროს აუცილებელია ენერგიის აღდგენაზე საუბარი. რას ნიშნავს სწორი დასვენება? როგორ უნდა დავისვენოთ სწორად? და ინდივიდუალური ალბათ რა თქმა უნდა, ვის რა სიამოვნებს, ვის რა უყვარს, არჩევანი მრავალფეროვანია და დიდია, მაგრამ მაინც. სწორი დასვენება არის ის დასვენება, როდესაც ჩვენი ყოველდღიური რუტინული ცხოვრებიდან სრულიად იზოლირებას ვახერხებთ.
მე თუ ვზივარ დაღლილ და კანცული საღამოს და კიდევ ვფიქრობ იმაზე, რომ დღის განმავლობაში ძალიან ბევრი პრობლემა მქონდა და ეს არის გადასაჭრელი და ხვალ კიდევ მეტი პრობლემა მექნება და ვფიქრობ იმაზე, რომ უნდა ვირბინო, მივასწრო, მოვასწრო, რაღაცა გავაკეთო, რა თქმა უნდა, სრულყოფილი დასვენების საშუალებას ეს არ მოგცემს. გონება უნდა დავასვენოთ და გონების გაშიშვა უნდა ვისწავლოთ. ყველაზე კარგი არის, უნდა ვისწავლოთ ჩვენ რელაქსაცია. უნდა შეგვეძლოს, რომ აი ძალიან მარტივ სავარჯიშოს მოგაწოდებდით, ნამდვილად ბევრს გამოადგება, ხო, რადგანაც ფსიქოლოგიურ ასპექტებზე ვლაპარაკობ, ცოტა ფსიქოთერაპიასაც მივაკითხოთ და გამოვიყენოთ ტექნიკა. ანუ ძალიან აქტიური დღის შემდეგ საღამოს ყველაზე კარგი საშუალება იმისა, რომ დავისვენოთ და ენერგია აღვიდგინოთ, არის ის, რომ უბრალოდ დავჯდეთ, დავხუჭოთ თვალები, შევძლოთ მოდუნება, მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ გავთიშოთ გარე გამაღეზიანებლების ზემოქმედება და ამისი გაკეთება შესაძლებელია. კი, სიჩუმე, ცოტა სიბნელე ძალიან კარგი არის, რომ სინათლე არ გვაწუხებდეს და უნდა ვუსმინოთ ჩვენ სუნთქვას. აი, როგორ ჩავისუნთქე, როგორ ამოვისუნთქე, ჩავისუნთქე, ამოვისუნთქე, თითქოს კონტროლებ. კი, აი ამ შემთხვევაში ხდება მოდუნება და როდესაც მოვდუნდებით და გარკვეულ ტრანსში, სუბუქ ტრანსში შევავთ, მაშინ უნდა დავაკურდეთ ჩვენ შინაგან სამყაროს და ვიგრძნოთ. აი ხა დავიწყოთ თავიდან, ხო? აი სად არის სიმძიმე თავში? სად დამიგროვდა ის დღის განმავლობაში დაღლილობა, ნეგატიური ენერგეტიკა, აი ის ვიგრძნოთ, შევიგრძნოთ, დავინახოთ რაღაცა ლაქის სახით და შევეცადოთ, რომ გაუშვათ. აი უბრალოდ ესე თითქოს წარმოვიდგინოთ, რომ გამოვიტანეთ გარეთ და გაუშვით და ის ადგილი შევავსოთ რაღაცა პოზიტიურით. მე ჩამოვიდეთ, ჩამოვყვეთ გულში, მუცელში, ანუ სხეულიდან გავწმინდოთ ეს ყველაფერი და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ვეძებოთ დღის განმავლობაში რა მოხდა კარგი და მადლობა გადავიხადოთ ამისთვის, იმიტომ რომ მადლიერება საუკეთესო წამალია ქრონიკული დაღლილობის დროს. ძალიან საინტერესოა თქვენი რჩევაც და მეც ალბათ გავედი ტრანსში. ძალიან საინტერესოა. კიდევ არაერთი კითხვა გქონდა, თუმცა ჩვენი დროიდან გამომდინარე იწურება ჩვენი ეთერი. მადლობა დიდი მობრძანებისთვის ესეთი საინტერესო რჩევისთვის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ არა მარტო დაღლილობაზე, სხვა თემებზეც მოგიწევთ აუცილებლად. ჩვენი გადაცემა კი დასრულდა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს შეკითხვებს ფსიქოლოგი ირმა ფეიქრიშვილი პასუხობდა. მე ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.